საქართველოს პირველი არხის უნიკალური პროექტი. დათო ევგენიძე, მულტიმედიური მაუწყებლობით. აბსოლუტურად განსხვავებული მუსიკოსია იმ ჟანრში, რაშიც მუშაობს, ამ შემთხვევაში დიჯეის გულისხმობ. გადაცემის სტუმარია მუსიკოსი ალექსანდრე კორძაია. შეგრძნება არასოდეს არ მქონდა, რომ მე თვითონ შემიძლია რაღაცა დაუწერო. მე უცებ ელექტრონიკა რომ ნახე, მე თვითონ შემიძლია შექმნა და ამითი დაიწყო. მოუსმინე, უყურე, ჩაერთე. შენთან სუ იგზნობა კლასიკოსი. რაც მე მხიბლავს. ხუთშაბათს 23 საათზე. დათო ევგენიძის საავტორო პროექტი. მუსიკის 12 მოციქული. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე.